ჟილმა და როგორ წარმოიქმნება ცემენტთან უბიგეთა გადავ ხდები როგორ ცუდი რაღაცა რო მივედი ვკლები ასე პრარებს რა გარეთ რა ხდება ესენი რო მივიდნენ გასაწიკიდან მისულები არიან გარეთ ყველა არ შეუშვეს როგორც წესი არ უშვებენ იქ დარბაზი რო შეიშვება გარეთ არის ხო ორი კაცი ჩვენი სამი დგანან და ჩვენ ყოველთვის ორი რო წაყოთ ვიდეო კამერებს აი ყველა რო ვაფიქირებ ყველაფერს იმიტომ რომ ცილს ვსამეთე მე მეუბნე ესეი არის ყველა ესეი ამიტომ სადაცაუნა წავიდეთ ნებისმიერ შეხვედაზე რაღაც ეს სამი ეს მიჭები დგანა გამოვიდა მინიაშვილი და ეს უღებს და ეკითხება რა თქმა უნდა მარტის ორგანიზაცია ხარ სამი არ კითხოს წერია ჟურნალში ოფიციალურ ჟურნალში არა მაქვს უფლება დაგისვა კითხვა ქართულ მარტის ორგანიზაცია ახლა ამის რა როგორ შეიძლება დაკაცო საქართველოს გამო ესეთი რამე შეიძლება პოზიცია მოსვლაში ესეთი რამე შეიძლება პაკეტი მოკელე იყოს ვიღაცა იყოს სხვა ტიპოზები დაკაცო ხო მე ეკითხებია თქვენ აკროხარტო თქვენც ესეთი ორიენტაციის ხო არა ხართ და არის ამ ტიპის ჩუდი არა მე იცავ კაცი დედასთან დაწოლის წენ აღწელი და იცავდა რომ კითხოს ვინა რა ეს შეურაცხყოფილია შენთვის და ჩემთვის კრისტე არ არის შეურაცხყოფილი ეს შეურაცხყოფილი შობელ შენ როი დაკრო შობელ აბორტი უნდა გაიკეთოს შეიძლება ხო და ნუ დაუსვეს კითხები და მე რაღაცა პაუზა არის ხო მე უცხო აკუ გარდა საიდან გაქვს ამ კადრში რა გარეთ რა ესე იგი ხო მე ხო ესე იგი мама დავით მივიდა ჩემი ადრე ისაკაძე მე ცოტა გვიან მივედი ახლა რა ხო და რომ მივედი თურმე საკუბადია დარბის ფრალი და იქ არის ხმა ჩატერი ამაში ნახე ნახე რა ფრალია გადაუღე რა კაცი არის ფრალი და იგივე სიმწროლე არის დანამდვილებელი გამოვლენა პროვოცირებისთვის તો გადაუღე ნახე რა ფრალია ხო მე ეს ამ შემდეგ ხოდა мама დავით იძაგი ძეძეს ხა თავის ტიკაროსაც ვინც უფრონ ცენდეს რა მივიდა და ეკითხება რა ხდება და აი დარბიან ესეთი ცემა და რამე რალია კოტია დარბიან უფრო რა ხოდა мама დავით ერთმა გიორგი ფიაბის როდი გიორგი აქ მოდი კამერასთან უნდა გადავაგებინოთ ჩვენს ეს რა და ეკითხება რა ხდის თვალზე რომ თვალე ჩამორჯებული ერთადი ისნობა გვა გამებული ერთადი ჯანსკარო ეს არის ნაცემი და გამოუწერა კოლეგი რეჟიმი არ ძინე დაზიანებითა ეს არის 5 პლანდე მუხლი თუ მეტია უბრალოდ ამის მსვლელობაში მიგდება და არ ვაყირებდი ეხლა ვაყირებ რა აი ხო დაიწყეს ეს მაგათ ეს კავკასიის ის რა რა დღეში ახლა ვიღაცებია და შეიძლება ნაცნობები წუნდა უთხარ პირდაპირ რომ ამას აპირებენ ხო რა და ამაში გაეხება ჯანგირაშვილის ნიში აი როგორია ტყუილას თომ ეხლა გეკვით რა მოხდა რა და ეხლა ეს ხო გადავიდეთ ეს ეს შევიდა შიგნით ეხლა ისაკაცებს მამადავით მოკიდან ცხელი და შეიყვანა ეძელში და ეუნება საყალყო დამცველი მომიყვა და ტელევიზორში და ძმენი და ეხლა საყალყო დამცველი აი ესეთი შეურაცხყოფა მოგვაყენეს ჩემეს და პასუხი აგებ რა ადამიანი ყვა მიმართავთ საყალყო დამცველს ეხლა მიმართავთ ყველაფერს და მიმართავთ ამაში ის გაიზიარებს რა დაფიქსირებს დოკუმენტურად ხო იქნება დაფიქსირება და აი ეს კადრია ხო მე ესე ეკითხება ვინ ცენოდა ოპერატორებმა ცენეს რომელმა ეპრესია წარმოიდგა ოპერატორი ცენს ის როს თუმას ეს ნება რეკლამის პაუზა რომ იგი რო დაიწერა რეკლამა მაშინ ხდება ეს რა ვიცი ხო როდის ხდება თუ მაშინ ხო და ამ დროს გამოდის ეს ოპერატორი ესეთი დიდი ბიჭი არის მოსული წერები აქვს პატარაზე ხარდე უდეს ეს კამერა აი ამან ცენო ხო და ეკითხები რატო ცემე ეს და მე არ მიცემია და გაიარე მაგრამ გაიარე კაბინა ბიჭები და უკინა მიაძახე თუ შენ არ გიცემია რატო მი რატო გარდიხარ თუ შენ არ გიცემიაო და მოტრიალ და დაიძახე ჯერ ამან დამარწმა და მერე მე დავარწმა ესე უნდა მე როგორ დაგაწყდი სტუმარი ვიყავი და ბიჭები იყო და როგორ დაგაწყდი კაცო სადაც აქ დაწმული მანახევა და ეს ბიჭი არის როგორ აი ამის ნახევარი და ის არის ხო, მე 18 წლის რა. ხო და მე როგორ დაგარწყავდი? და ამან დააფიქსირა ლამან და აკა და ამის დასკვნა ეს ექსპერტიზის ნობა რომ მასზე და წოლითი რეჟიმი გამკაცა. ანუ ძიმე ისა. ალბათ დღეს ხო მიცემენ ამას ველოდს. და ეს რო შევიდეს პოტი ხო ეს ბიჭი, თუ ვიდაჭერილებს კამერით.
Diga, aynı kaçan gida şuna da koyuz. Ay abi brali pola pete. Se kamer. Kamer brali o pila pola pete. Tamam. Tamam. Ay abi brali pola pete. Saati test kamer de iyi değil ki. Buyurun da saati kuda. Uçma, lifti kredo. Tam niye böyle kamo var? Yüz kamera. O da patrol midiyo da. Patrol su da yapıyor da matlu da. Ne yapıyor? O da zerre kredo kadar kamer pete. Deli bu çay bitti çıkış. Bu da anoyu bir dalmaz. Kar bitti şimdi trafiğe. Tamam. Marama teyone bir vakit vermem. Sen de kadar kebuli kola verin. Hocam. Eşitle dandırdın. Ne kutu kutu ne gitsin ne gitsin. Ne kutu ne kutu ne kutu ne kutu. İma ki natsa mi aravin aravin. Ha kadresle saçene minik natsa mi aravin aravin. Akı var deyce dedim. Çeneşe kadar kebuli ne kutu. Zaten şunlar içi de kuvana. Kuvana. Kuvana se kokos kadar kebuli. Tabi ne kutu an gimme bana ke vesikuzo mevçen. Supta. Evet sonra mı lan? Eka nasıl yarattı da? Hani bu da çöğün bu nasıl mı katırı? Eki bir sınıf lan. Çoğulisi rejimi, tamam kimi böyle. Da katı Romeli sizdeki ziyaret ne davat? Tam doğru buluyor sakın. Ama ne böyle sadece şu tuan diyor. Ne, deli, deli seni soru bay kokeydi. Su bakımına bir zedevi modiyanda. Ne kötüleyen namı, gamı, yukarı, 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 Akti şüveli yardan içeriğine diye sorunmaşı ara soruyor. Çemsi görülüyor. Ama salbık. Albık notkot umkatırız basıp sıra. Eka titol nirbinoza prosesu et. Momçi var, bir tanak mı harika. Momçi var da nirbinoza eka tosaka gamı tanan. Beni sokarlar. Eka albık etse yıkını var. Ama am kalbık olmadı. Eki olur davet. Sait edin, internet çizir. Eka olur, sait yıkıda. Nüftarı şurada da aksak ben. Esare my video çizdi. My video çizdi. İlk nakla. Tam o da dur ama. Etme bağım kalma nakla. Utkırız vay et. Devse de fokal sürmesin. Ama nakla. Tu madi sen eskari nakir atkırı. Çerbobuyuz patroli polisiye. Ne polisiye. Valla komik kalsın. Geçsin. Tam o gide tam bitti. Kızda da etme bağım. Vakti olur da. Alba tam bitti. Ya kıyırız. Ve şebiz müşüyle kavuşur. Sergenşeniz müşüyle ona kavuşur. Da sözümüne davetçin olur. Ne grubu? Alo. Da es pela peri. Es pela peri. A ini satreva şeyle bayıldı da smartman gibi. İ şekilli atri. Te sar, esir tore sabit müşüli nagira şu. Buyurun da data olur çeke. Çemi müşüli es de fikirli bu. Artes mi trafta kete. Alo, abi da bir de bir şart lan kalkma. Amca da amca da amca da. Eğer meore seriyorsun ya çıkmak. Ha. Ramuzeni ne hissin Kavkasya'ya da iyi kamusuyla ağır mahsus ne böyle bulaşıyla iyi kamusuyla da. Mamat Mavuz dedi. Konuda Kavkasya'yı gansıka de var o eseri karkuna ise aşağıyla bak o kadar daha olur. Ben hakata periyon yan temel yalap akıdır. Rogort Mevlisi izin Elisa Şülülü var izin içeri var. Aleksandr. Takı doğru utkırız. Ve hatu Allah para geldi. Namaz oğlu bir saatini aldı. Bu da seriyoz mu takı doğru bir konu. Ey sağ simatını bize. Hanu ev ne diyor namaz. Kıya riskiz gamuş alır. Eğer de tozu bulu damu ite bulu televizyon. Evet o takşir oyu kaldı. Tesol zaf aldı. Ekar o amkela parti geldi. Geçti. Vinim nokta es parti. Geçti tıkıdı. Kalak istedişi. Vinim nokta es parti. Tiz saray narga karış. Ta nakir atemezdi laparako. O ne adilu abara. Tu aragi ne ite yokur gamu. Dikatse es o ne adilu. Maşı gamu kol. Real TV savu tıkıdı. Nagram. Raçı ekibat. Ne obriyoba. Tradisiyiz. Ocak isim karız, al martıma gidebiliriz, amacı hımı argalıdık. Rokkaya para, siz namatma olacağız. Utkırı sakızı. Es növbik o bir uyerte duvarı. Revanşı kavuş martıladı. Samadhi tan, yukata zavlar mı olacak? Ne bir rez martıma gidebiliriz, indir. Argüldü de kalçıyor. Eğer